მინდა მიმართო ქართულ საზოგადოებას და ერთიან ნაციონალურ მოძრაობის აქტივს. მეგობრებო, მთელი ეს თვეები ჩვენ ვიბრძვით იმისათვის, რომ მოპარული არჩევნების შედეგები გაუქმდეს და საქართველოს ჩატარდეს ახალი არჩევნები, საქართველოში არჩევნების გზით კანონიერად მშვიდობიანად შეიცვალოს ხელისუფლება, განიმუხტოს უმძიმესი პოლიტიკური და ეკონომიკური კრიზისი და ის სიტუაცია, როდესაც ჩვენი ხალხი არის უკიდურეს გაჭირვებაში ნეპოტიზმის, კორუფციის, უმოქმედობის, უნარობის და პირდაპირი ძარცვის შედეგად. ჩვენ მივახციეთ, რომ ეს თვეები ოპოზიცია ინარჩუნებდა ერთიანობას, მივახციეთ საერთაშორისო თანამეგობრობის ჩართულობას და მე ძალიან მადლობელი ვარ ამერიკელების და ევროპელების, რომ ის მათ გულთან ახლოს მიიტანეს ჩვენი პრობლემები და აქტიური მონაწილეები არიან ამ პროცესის. მე მივესალმები ასევე შალმიშელის განსაკუთრებულ როლს. ის დოკუმენტი, რომელიც დაიდო, შეიცავს ძალიან ბევრ ხარვეს და რა თქმა უნდა ძალიან შორს არის იმისგან, რაც ბოლომდე გადაწყვეტა კრიზისი. მაგრამ იქ არის ორი მთავარი რამ. პირველად, ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ჩვენი პარტიის გმირული თავმჯდომარე ნიკა მელია უნდა გამოვიდეს საპატიმროდან, ისევე როგორც გიორგი რურუა, ისევე როგორც უნდა შეწყდეს პოლიტპატიმრების ნაწილის მიმართ პოლიტიკური დევნა და ეს უნდა მოხდეს უპირობოდ. ნიკა მელიამ უნდა დატოვოს საპატიმრო ყოველგვარი დამამცირებელი პირობების, ყოველგვარი გაუგებარი გირაოს გარეშე უნდა დატოვოს ისე, როგორც მას სურს, იმიტომ რომ ისე იმყოფება იქ უკანონოდ და იმყოფება იქ უდანაშაულოდ. მაგრამ მას შემდეგ, რაც ის დატოვებს ამ პირობებით საპატიმროს, მე მინდა მოუწოდო ნაციონალურ მოძრაობას, ხელი მოვაწეროთ ამ შეთანხმებას, იმიტომ რომ ამ შეთანხმებაში არის მთავარი მეორე პუნქტი ასევე. შემოდგომაზე ადგილობრივი მმართველობის არჩევნებთან ერთად პრაქტიკულად დაინიშნა რეფერენდუმი ქართული ოცნების, ესე იგი ივანიშვილის ხელისუფლებიდან ჩამოშორების თაობაზე. 53 ბარიერიანი ძველი კომისიის პირობებში, მაგრამ ეს არის უკვე დაშვება რიგგარეშე არჩევნების და ესე რეფერენდუმი ივანიშვილის მმართველობაზე. ამიტომ შემოდგომაზე იქნება ეს რეფერენდუმი და ჩვენ ის უნდა მოვიგოთ ადგილობრივი მმართველობის არჩევნების პარალელურად. ამისათვის ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ყველა ინსტრუმენტი. ჩვენ უნდა შევიდეთ იმ პარლამენტში, რომელიც მიგვაჩნია უკანონოდ და მოპარული არჩევნების შედეგად, გამოვიყენოთ ეს ინსტრუმენტიც. ჩვენ უნდა გამოვიყენოთ ყველა სხვა ბრძოლის ფორმა დემოკრატიულ ფარგლებში, მაგრამ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან კვეთრი. ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ქმედუნარიანები, ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან მობილიზებულები და ამავე დროს მინდა გითხრათ შემდეგ გადაწყვეტილების შესახებ. მეც, მიხელ სააკაშვილი, ამ რეფერენდუმის წინასწარ ჩამოვალ საქართველოში, ფიზიკურად ვიქნები თქვენთან ერთად, რა რისკის ფასადაც არ უნდა იყოს ეს ჩემი სიცოცხლისთვის თუ ჩემი თავისუფლებისთვის, მე აუცილებლად ვიქნები ამ პროცესის უშუალო მონაწილე, დამსწრე და თქვენთან ერთად ჩვენი გარდაუვალი გამარჯვების აქტიური შემოქმედი. მე მინდა ყველას მოგიწოდოთ ერთიანობისკენ. ჩვენ ვართ ძალიან ძლიერები. ქართველი ხალხის გამარჯვებას წინ ვერაფერი ვერ დაუდგება და რა თქმა უნდა, მეც გვევარ ქართველ ხალხთან ერთად. აბა თქვენიცით, ყველაფერი კარგად იქნება.